დღეს არასამთავრობო ორგანიზაციამ სამოქალაქო ინიციატივის ცენტრი პროექტის ამხანაგობა და ინიციატივა პრეზენტაცია გამართა. არასამთავრობო ორგანიზაციის დამფუძნებლის თქმით აღნიშნულ პროექტზე მუშაობაზე სტეფონში უკვე მეათე თვეა მიმდინარეობს. მრავალბინიანი სახლების მცხოვრებთა გამოკითხვის საფუძველზე შეიქმნა სპეციალური დოკუმენტი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციამ თვითმმართველობას წარუდგინა. Самокалко инициативис центрис ზესტაფონში აგერ უკვე მეათე თვე არის ახორციელებს პროექტს ამხანაგობა და ინიციატივა, რომლის თავარი მიზანი არის მრავალბინიანი სახლების ამხანაგობების ასოციაციის შექმნა, ამხანაგობების მუშაობის გააქტიურება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო გამოკითხვების ჩატარება ამხანაგობის წევრებს შორის, რომელთა შედეგების საფუძველზე ჩვენ მოამზადეთ სპეციალური დოკუმენტი, პროექტი, რომელიც წარდგენილია თვითმმართველობის წინაშე. კერძოდ, ეს პროექტი ითვალისწინებს საუკეთესო ამხანაგობების გამოვლენას და გამარჯვებულების დაჯილდოებას გარკვეული ფულადი ჯილდოთი, რომელიც ბუნებრივია გამოყენებული იქნება ისევე ამხანაგობების განვითარებისათვის და მისი მრავალბინიანი სახლების ინფრასტრუქტურის მოწყობისათვის. პრეზენტაციას ზესტაფონის საკრებულოს თავმჯდომარე და საკრებულოს წევრები ესწრებოდნენ. ვახტანგ ღამბაშიძის თქმით, ამხანაგობათა ასოციაციას მუნიციპალიტეტის საკანონმდებლო ორგანო მაქსიმალურად მხარს დაუჭერს. ნამდვილად მიესალმებით ამ წამოწყებას, ინიციატივას და მაქსიმალურად მხარს დაუჭერთ შეძლების დაგვარად. ჩვენ მხარს უჭერთ ამ პროექტს. მითუმეტეს გამომდინარე იქიდან, რომ ამ პროექტს, ამ ინიციატივას სათავეში უდგას ბატონი მალხაზ ქოჩიაშვილი. დიდი ხანია მას ვიცნობ, ძალიან ბევრი სასიკეთო საქმეები აქვს მას ამ ქალაქში გაკეთებული, სწორედ ამ ინიციატივის ფარგლებში. მისი უშუალო დამსახურება და იმ ადამიანების, ვინც მას გვერდში უდგა, რომ ამ ქალაქში ძალიან ბევრი ამხანაგობაა შექმნილი, რომელმაც თავის დროზე ძალიან ბევრი სასიკეთო საქმეები და ინიციატივები დააყენეს და გააკეთეს. ეს სასიკეთო საქმეები ეხება ბინების გადახურვებს, კეთილმოწყობებს, ლიფტების შეკეთებებს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მითუმეტეს ჩვენთვის კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანი და სასურველია ისიც, რომ ის ინფორმაციაც, რომ ამ პროექტსაც სათავეში ისევ ბატონი მალხაზი უდგას სათავეში და ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს და სულ ნდობას უცხადებთ ამ პიროვნებას. მრავალსართულიანი ბინების ერთ-ერთი ამხანაგობის თავმჯდომარის განცხადებით, ასოციაცია კვალითის დასახლებაში 60-მდე ამხანაგობას აერთიანებს, რომელთაგან ნაწილი აქტიურადაა ჩართული საცხოვრებელი კორპუსების კეთილმოწყობაში. მათი განმარტებით, მერიის თანადგომასთან ერთად აღნიშნულ საქმეში ამხანაგობებმა საკუთარი წვლილიც უნდა შეიტანონ. გვინდა აღნიშნოთ ის, რომ არიან ამხანაგობები, კონკრეტულად კვალთის დასახლებაში 60 ამხანაგობა არის შექმნილი, არის მთელი რიგი ამხანაგობები, რომლებიც აქტიურად არიან ჩაბმულები ბინების კეთილმოწყობაში, მაგრამ არიან ისეთი ამხანაგობები, რომლებიც ნაკლებად აქტიურობენ ამ სფეროში და მთლიანად დამოკიდებული არიან, რას მისცემთ მათ მერია და როგორ დაეხმარებათ. გვინდა თითოეული მათგანის ყურამდე მივიტანოთ და თითოეული მოქალაქემდე, რომ მხოლოდ მერიის გააქტიურებით ეს საქმე არ კეთდება. აუცილებელია მათი თანადგომა ჩვენს გვერდით და ის, რაც შეუძლიათ, რომ თავის ხელით გააკეთონ, აკეთონ ჩვენთან ერთად და ჩვენ ყველანაირად შევეცდებით დავეხმაროთ, რაც მერიიდან შეიძლება გაკეთდეს. პროექტის პრეზენტაცია სამხანაგობათა ასოციაციის წევრებთან ერთად სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც ესწრებოდნენ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღის ცენტრ ორიონის დირექტორის განმარტებით, მნიშვნელოვანია უნარ შეზღუდული ბავშვებისთვის კორპუსების ინფრასტრუქტურის მოწყობის პროცესში გათვალისწინებული იქნეს ადაპტირებული გარემოს შექმნა. მე როგორც ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე, მოგეხსენებათ ორიონის საქმიანობა დაკავშირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. ამხანაგობის გააქტიურება ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რამე თუ მოგეხსენებათ სამწუხაროდ ზესტაფონის რაიონში ძალიან ბევრია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და თითოეული ეზო, თითოეული სახლი სამწუხაროდ არ არის ადაპტირებული. და ეს პროექტი ზუსტად ითვალისწინებს ამხანაგობების გააქტიურებას და იმეც ვიტოვებ, რომ ამხანაგობები, როდესაც გააქტიურდებიან, იმ პრობლემას, რომელიც ეხება
შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ადაპტირებას, ისინი მიაქცევენ ყურადღებას. პირველი მათი პრობლემა იქნება ეს და აი ამ პრობლემას გადაწყვეტავენ.